ოთხი ქუჩიდან იქნა შერჩეული კარგარეთელის ქუჩა. სწორედ კარგარეთელის ქუჩაზე განხორციელდება აღნიშნული პილოტ პროექტი. სვანე ქუჩა მოიცავს სხვადასხვა კრიტერიუმებს. ეს შეეხება როგორც დენდროლოგიურ ნაწილს, ანუ გამწვანებას, ასევე არის სხვადასხვა ინოვაციური კომპონენტები, როგორც არის ქუჩის გარე განათება მზის ენერგიაზე, ნაგვის ურნები მზის ენერგიაზე. ინოვაციური ნაგვის ურნა გულისხმობს ზოგადად არატიპიურ ნაგვის ურნას, რომელსაც აქვს თავისი დასაპრესი საშუალება. თუ უნდა მოეკითხა მაგალითად 6 საათში ნაგვის ურნასთან მანქანას, უკვე შესაძლებელი იქნება, რომ 12 საათში მოაკითხოს. ანუ ეს ერთგვარად ხელს უწყობს იმას, რომ შემცირდეს დანახარჯები და ასევე გარემოს დაბინძურების შემცირებასაც უწყობს ხელს. ქუჩაზე იქნება გამწვანების კომპონენტები, სადაც შემოგვაქვს სხვადასხვა ახალი მცენარეები, რომელიც იქნება ერთგვარი სიახლე თბილისისთვის, თუმცა ურბანული დატვირთვის. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ასფალტის საფარიც ერთგვარი ინოვაციური იქნება და იქნება მწვანე ფერის. დამტენი საშუალებები, ეგრეთ წოდებული ჩარჯერები იქნება მზის ენერგიაზე. ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკება კომპანია თელასთან, რათა დაიდგას ელექტრომობილების დამტენი აპარატურა ქუჩაზე და ასევე განთავსდება კარგარეთელის ქუჩაზე ჰაერის დაბინძურების მონიტორინგის აპარატი. ჩარჯერებსაც შეეხება, შესაძლებელია ექნებათ მოქალაქეებს, რომ დატანონ თავიანთი მობილურები, ლეპტოპები და აღნიშნული ჩარჯერი იქნება მზის ენერგიაზე. იქნება ეგრეთ წოდებული ჭკვიანი სკამი, რომელიც მექანიკური არის, თუმცა ესეც ერთგვარი ინოვაციაა. ჰაერის დაბინძურების მონიტორინგის აპარატურას ექნება მონიტორი, სადაც იქნება სხვადასხვა ინდიკატორები და არა მარტო ჰაერის დაბინძურების ზომი იქნება, არამედ შესაძლებელი იქნება როგორც ამინდის ჩვენება, ასევე სხვა მოქალაქეებისთვის საჭირო ინფორმაციას მიიღებენ. თბილისში არის რამოდენიმე ელექტრომობილი და დაახლოებით 15-მდე და მათთვის იქნება განთავსებული დამტენი საშუალება და სწორედ ამ ქუჩაზე იქნება პირველად, როცა ეს ელექტრომობილებს ექნებათ დატენის საშუალება. და ასევე ვმუშაობთ იმაზე, რომ ამ ქუჩაზე შევიდეს სხვა ინოვაციური კომპონენტები, ისეთი როგორიც არის მაგალითად საცობების აპლიკაციის კომპონენტი. ეს უკვე დამოკიდებული არის იმ კონცეფციაზე, რასაც მუშაობთ ჩვენ პარტნიორთან ერთად და ესეც შესაძლებელი იქნება, რომ მონიტორზე ვაჩვენოთ. ეს არის რეალურად პატარა ქუჩა, დაახლოებით 230 მეტრია, თუმცა ამ პროექტის გამოცხობა შესაძლებელი იქნება უკვე სხვა დიდ ქუჩებსაც. კონცეფცია შექმნილი არის ქართულ-გერმანული კომპანიის მიერ და შემდგომ უკვე პროექტირებას ასრულებს ქართული კომპანია და გამოცხადდება რამოდენიმე კვირაში ტენდერი, რომელშიც ყველა კომპანია შესაძლებლობა ექნება მიიღოს მონაწილეობა.